კონკრეტულად ქართველებს ჩვენ არ დაგვაუწყდა ეს ამბავი რომ შემა დახვიდეს ქართველები და ამის აღსანიშნავად ჩვენ ვაკეთებთ პატარა დადგმას ასე ჩვენ დავაფიქსებთ პროტესტს დაახლოებით გაგზელება 40 წუთი და შემდეგ აი ამ ელსახოვებს მოვაბავთ მესეჯს ოკუპირებულია რუსეთს, ეს შეიძლება? გასაგებია, მათ უფლება აქვს და კანონის მოთხოვნა რომ ამიხსნა რომ ეს არ შეიძლება, მაგრამ ის რაც აკეთებდნენ ეს რას ნიშნავდა? ერთ რაღაცა პატარა გოგოს დაყვება მთელი 30 პოლიციელი რომ არიქა, რაღაცა არ შეაგდოს ყოფილი რუსეთის საელჩოს ტერიტორიაზე, ეს რაღაცა ის არ აქვია. ბაფთა. ნუ აი, სასაცილო ეს ყოველფერი, ხო? მაინც შევაგდე რა მნიშვნელობა ქონდა რისთვის გაისარჩნე მაინც გავაკეთებ რასაც გადავწყვეტ ყოველთვის და ამიტომ ნუ ზედმეტად ნუ გაირჯებიან წავიდნენ მიხედონ ქვეყანაში რაღაცა მილიონი კრიმინალი გამოუშვეს გარეთ და რაღაცა წესრიგი დაამყარონ რეაქცია უბრალდება რომ ვიღაცას რაღაცა არ მოპარონ თავში ვიღაცას რაღაცა არ ჩაარტყან არ დააყაშავონ და ასე შემდეგ და თეატრ ფერიძე კრიმინალს არ ჩაიდენ ასე რომ 7